მე ჩამოვიშლი სევდისფერ დალალს და დავივლი ქალაქს. გაუცხოვდება ჩემთვის თბილისი. ვერავინ ვერ მცნობს. ვერავის ვერ ვცნობ. და არავინ ამედევნება ინტერესით და სიყვარულით. ერთ დროს მომაბეზრებელი, რომელი საათია, მოდით გავიცნოთ. ნუთუ დავფერდი და წასულა ჩემი აპრილი, მაისი. მომრავლებულან რუსთაველზე უცხოური კაფე-ბარები, ძვირადღირებული რესტორნები და ანტიკვარული სალონები. არავინ არ მთხოვს, შემობრძანდით ფინჯან ყავაზე. თბილისი ემსგავსება პატარა პარიზს, კოხტას, მიმზიდველს. თხემით ტერფამდე დამთრევს ჩემი ჭაღარა სევდა, როგორც ნაწნავი, უხილავი, გადაღებილი უჩინარ ფერით და მიწიდან ვკრებ ჭადრის ჩამოცვენილ ფოთლებს. ასე მონატრებული ნაჩუქარი თაიგულივით გულში ვიკრა. რუსთაველიდან შინ მიმყვება დამწვარი ფოთლების სურნელი. ჭაღარა სევდის უჩინარი ფერები, აყვავებული აკაციის მონატრება და გიზო ნიშნიანი ძისეული, ყველა აკაცია ჩემი ძმაკაცია და არა სატრფ.